როგორ ახართ გოგონებო, იმედია ყველანი ძალიან კარგად ხართ. დღეს მოდით გავშალოთ რა გაიაზრა, თუ გაიაზრა. ყველას უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენი აქტიურობისთვის. ამდენი კომპლიმენტებისთვის, ნდობისთვის, როგორც ყოველთვის მინდა იყოთ ყველა ბედნიერი. ვნახოთ რა გაიაზრა. თქვენთან მიმართებაში შესაბამისად თუ ვინმეს გაინტერესებთ შედის უკონტაქტო, მაგალითად შეიძლება კონტაქტიც გქონდეს, მაგრამ ვერ ხვდებოდეს საერთოდ გაიაზრა, არ გაიაზრა. ძალიან ხშირი შემთხვევაა სხვათა შორის. და ვნახოთ აბა მთავარი რა გაიაზრა თქვენთან მიმართებაში და მთავარი კითხვა კიდე თუ გაიაზრა, იმიტომ რომ ამას ვერ დავაიგნორებთ. რა გაიაზრა? და თუ გაიაზრა. იცი რა არის თუ ყველა ვარიანტში. განსაკუთრებით აქ ისეთი სიტუაციებია, ძალიან რომ უნდადეს ვერ დაიგნორებს, გვერდს ვერ აგივლის. სისტემატიურად სულ აწუხებს ამას ეს გააზრების მომენტი, უბრალოდ მე ვიტყოდი იმას რა გაიაზრა. თუ გაიაზრაზე ხო გითხარით რა თქმა უნდა გაიაზრა და განსაკუთრებით თუ რამე ხდება ისეთი, როცა რამე მნიშვნელოვანი ხდება, ანუ სიამოვნება ხდება, აი ეს იმიტომ მომივიდა რომ რაღაც არ სულ ახსენდება. განსაკუთრებით ალბათ ხვდებით ხო, ეს არ არის ის წრფელი და სუფთა გააზრება, როცა ცოდვები გახსენდება, რაღაცები რო გახსენდება, უბრალოდ ეს გააზრება და აი ამ სიტუაციებში კი ბატონო, მაგრამ ნახე, რა გაიაზრაზე ცდილობს რომ ამას სახელი არ დაარქვა. საერთოდ ცდილობს რომ თითქოს არ ცალია, შეიძლება მართლა ბევრს მუშაობდეს ამისთვის. ჯერჯერობით ამისთვის არ იცლის ადამიანი. არ იცლის ამისთვის ადამიანი, მაგრამ მე მაინც მაქვს იმედი სამომავლოდ, რომ ეს ადამიანი რაღაცა ნორმალურს შემოგთავაზებს. მოდი ვნახოთ, რეალურად სწორი შეგრძნება დამრჩა? სწორი შეგრძნება დამრჩა კი. ეს მოხდება მისთვის სრულად მოულოდნელად. რაც აი მე ხო ვამბობთ ის ხალხს, ეხა კაი ხანი არ მithქვამს. რასაც გაურბიხარ, ის დაგეწევა და შეგჭამს. არ შეიძლება გაქცევა, არ შეიძლება მომიზეზება რო იციან, რომ დრო არა მაქვს, ეს ის. ყოველთვის შეიძლება დრო მონახოს ადამიანი, ყოველთვის. ამიტომ რაც არ უნდა მას კონდეს სრული მართლა მიზეზი იმის რომ არ ძალიან მართლა ვერ ხვდება ჯერჯერობით რა როგორ უნდა შემოგთავაზოს, სრულიად მოულოდნელად გაიაზრებს ამ ყველაფერს. და რატო გაიაზრებს? იმიტომ გაიაზრებს, რომ თქვენი ფასი, თქვენი მნიშვნელობა, ეს გრძნობა, რომელიც გულში აქვს, მაგრამ თან ცოტა შიგადაში გამას გაურბის, ზუსტად ამის გამო მიხვდება ყველაფერს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ხარ. მნიშვნელოვანია შენთან ურთიერთობის დალაგება. როგორ იგრძნობჩება, იცი? ახლა თუ რამეს არ აკეთებს და მესმის, რომ ძალიან ანერგულებული იქნებით ამისთვის, შეიძლება შენ გაინტერესებდეს ახლა რაღაცებს დალაგება, მაგრამ მას არა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამას არ დაალაგებს. უბრალოდ ახლა თვითონ არ არის ამ ენერგიებში. აი შენ რომ გამოეცლები და ამ მნიშვნელობას არ მიცემ და დაატვირთვას არ მიცემ, რომ ახლა ამ წუთში შენ გიდეს ყველაფერი დალაგდეს და იყო მოსმენილი მინიმუმ, ამას ახლა ეს არ უნდა. ეს გაიაზრებს მაშინ, როცა შენ შინაგანად გაეშვები ამ ყველაფერს. ამიტომ დრო ჭირდება ამ ყველაფერს. ესე იგი, მიხვდება, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ხარ, მიხვდება, რომ შენთან ურთიერთობა უნდა. მე მაინტერესებს, მიხვედრა ერთია და ნახევრად გაკეთებული საქმეა, მაგრამ რამდენად შემოგთავაზებს სწორ მოქმედება, შემოგთავაზებს სიყვარულს, შემოგთავაზებს მინდოდა მეთქვა რაღაცეები უფრო მეტი, მაგრამ ვერაჯერ. ესე იგი, ჯერ ერთიც არის გადაწყვეტილების წინაშე. ვერ დავაიგნორებთ იმ ფაქტს, რომ შეიძლება აქ იყოს მართლა არჩევანი, ვისაც არჩევანი აქვს, თუ ზუსტად იცი, რომ არჩევანი მხოლოდ და მხოლოდ შენ ხარ და შენთან ჯანსაღი ურთიერთობა, იცოდე, რომ ყველა ვარიანტში აგირჩევ შენ, ვისთანაც არჩევანი არ არის, ანუ შენ რო ხარ მისი ერთადერთი არჩევანი, რადგანაც ვერ გაექცევა იმ ფაქტს, რომ შენ ხარ მისი ცხოვრების სიყვარული. ნუ ვისაც როგორ შეუძლია სიყვარული, შეიძლება არ იყოს ახლა ყველა ჯანსაღი, მაგრამ ამას შეუძლია სიყვარული და ამას გაიაზრებს, რა თქმა უნდა. ამ ყველაფერს გაიაზრებს. ვისაც არჩევანი აქვს. აი აქ ცოტა
ვიტყოდი, რომ რთული სიტუაცია ორივეს თვის. იმიტომ არის რთული სიტუაცია, რომ ჯერ ერთ არ შეწყდება ეს კონტაქტი, იმიტომ რომ თქვენ დაკავშირებული ხართ ერთმანეთთან, გეგონება წარსულ ცხოვრებიდან რომ გადამოყოლილი გაქვს რაღაცა რო უყურებს აიდამეს ცნობი და გეგონება რომ მთელი ცხოვრება გიცნობო, ზუსტად ეს შეგრძნება, ვერ გაიგნორებს. რა შემოგთავაზებს, როგორც არ უნდა გაწელოს, როგორი კრიზისიც არ უნდა იყოს, მაინც შენ გირჩევს, იმიტომ რომ კი ეს არ არის სისტემატიური არჩევანი, ოღონდ თქვენ შემთხვევაში ეს არის ეპიზოდური, მაგრამ ამის გარეშე არ შეუძლია, ამას შენს გარეშე მოკლედ არ შეუძლია. არა, არ შეუძლია, შენსკენ მოქმედება ექნება. უბრალოდ შენ ეს მოქმედება დიდად არ მოგეწონება, ეს არ არის ის მოქმედება. თუმცა შენ ყველაფერი იცი რა გინდა. მანაც იცის რა უნდა. უბრალოდ მე ვიტყოდი, რომ ამ ურთიერთობას უყურებთ სხვა რაკურსით. შენი შეგრძნებები გაქვს, შენი დატვირთვა გაქვს, მას მისი. ამაში ძალიან დიდი განსხვავებაა და ეს ძალიან დიდი ხელისშემშლელია. თქვენ საკუთარ თავის უნდა გჯეროდეთ, იმიტომ რომ ქალი ძალა ხარ. ქალი ძალა ნიშნავს თუ შენ სიბრძნეს ბოლომდე გამოიჩენ, ყველაფერს გააკეთებ. ოღონდ სიბრძნე გამოიჩენ და არა შენი ძალა. ძალა არის ახლა შენი მიმზიდველობის ძალა. მიმზიდველობის ძალა ძალიან მაგარია, მაგრამ ბოლოს მაინც გონება იმარჯვებს. იმიტომ რომ სტაბილური არის გონება, ვნება ქრება, მაგრამ შენი ჭკუა და შენი მახვილი გონება, შენი ქალური სიბრძნე არის ის რაც არის აი მართლა ხელს რომ მოკიდებ ადამიანს და მოკიდებაც რო არ გჭირდება და ჯიბეში ჩასმა გრუბად რო ვთქვა, ანუ თვითონ მოდის შენსკენ, იმიტომ რომ ყველას მოწონს ჭკვიანი ადამიანი, როგორც მე პირადად ეხლა რაც უნდა მაგარი იყოს მამაკაცი, თუ არა აქვს სიბრძნე, ჩემთვის ნულია. ჭკვიანი მამაკაცის ასევე მსჯელობს ქალზე. ახლა გემოვნებას და შეხედულებაზე არ დაობენ, მაგრამ ესეთ ასია, კლასიკურად თუ შევხედავთ ამ ყველაფერს. ამიტომ გოგონებო, მთავარი თემა გააზრების მომენტი გაიაზრებს. ნუ ახლა არ არის მაგ პროცესში, მაგრამ ზუსტად იცის, რომ ამას ვერ აცდება. განსაკუთრებით, როცა ბუმერანგები ტრიალებს. როცა ზუსტად იცის, ეს რისთვის მოხდა, სად რა შეეშალა და რატომღაც ყველაფერში უყურებს შენს თავს. შენს თავს. არ არის გაღიზიანებული ამის გამო. უბრალოდ შეგუებულია რაღაცნაირად ასეთ პასიურ მოქმედებას. მოკლედ ასეთი ვითარება. მე რა თქმა უნდა ყველას გელოდებით კომენტარებში და დროებით.